გამარჯობა, მე იაკობი ვარ, ავტორი წიგნისა „სოციალიზმის და კომუნიზმის შემდგომი იარები“. პოსტსოციალისტური ტრამბა. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ზოგიერთი საბჭო ეც პირდაპირ და შეიძლება ითქვას უგუნურადაც ეტრფის, სადაც ეს ისე, რომ ისინი იმ სამყაროს გარდა სხვა სამყაროს ვერ იღებენ. ალბათ ეს კარგად უნდა გვაჩვენებდეს იმას, თუ რამდენად მძიმედ იმოქმედა საბჭოურმა დოქტრინამ ზოგიერთზე, რომ ზოგიერთმა მათგანმა საკუთარ შთამომავალ საბჭოეთი ისე შეაყვარა, რომ მათთვის უცნობი საბჭოეთი ნაცნობ საქართველოზე ძვირფასია.